წინასაარჩევნო ნო შეხვედრა დუშეთის რაიონში დღეს ქართული ოცნების დუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ჭოპორცა და ბულაჩაურში იმყოფებოდა. ადგილობრივების მთავარი პრობლემების ასმელი და სარწყავი წყლის არარსებობა. სოფლებში არც გაზი და არც სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის საჭირო ტექნიკა აქვთ. გამარჯვების შემთხვევაში ტრიპოლსკი მოსახლეობა სასმელი და სარწყავი წყლის არხების აღდგენასა და გაზიფიკაციას დაპირდა. შეხვედრებმა მშვიდ ვითარებაში ჩაერა, თუმცა ბულაჩაურში რამდენიმე ადგილობრივმა შეხვედრის ჩაშლა მაინც სცადა. შეიძლება რომ ბულაჩაურში და ჭოპორში საიდანაც წყალი მოდის თბილისში და მთელი თბილისი ამ წყალს ომს. წყალი არ იყოს აქ. სარწყავ წყალზე არ არის ლაბარაკი, აქ არის ლაბარაკი სასმელ წყალზე. ძალიან დიდარი კუთხეა რომელიც გამოუყენებელია აბსოლუტურად რა. საკონსერვო მესაქონლეობა. სასმელი წყალი საერთოდ არ არის. აი თუ გინდა დავიაროთ თელ სოფელში. ხო? სასმელი წყალია ჩვენგან მიდის სასმელი წყალიცა. გაზიცა და შოქიც, მაგრამ ყველაფერზე გაჭიროება შევარ ყველანაირი. თუნდაც არ იყო ამ ხელისუფლების ადგილი, ოცნებას მაინც არ მიცხება. არა, იმიტომ რომ აქ რუსეთი გაგებია და იმიტომ. ხენაც არ ამოძრავის ხალხი ძალიან. ლეიბორისტიც ვიყავი და ნაციონალიც ვარ.